14 წლის მოზარდი გუშინ საღამოს რუსთავის ცენტრალურ პარკში არსებულ ტბაში დაიხრჩო. ქრონიკის ინფორმაციით გარდაცვლილი ორ მეგობართან ერთად პარკში სეირნობდა, მოგვიანებით კი საბანაო ტბაში შევიდა და დაიხრჩო. მისი ორი მეგობარი შოკურ მდგომარეობაში გუშინ სამედიცინო დაწესებულებაში გადაიყვანეს. მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ ეტაპზე სტაბილურია. ცნობილია, რომ რუსთავის მერიის უზრუნველყოფის სამსახური კულტურისა და დასვენების პარკში უსაფრთხოების ზომების გამკაცრებას აპირებს. შინაგან საქმეთა სამინისტრომ კი მომხდართან დაკავშირებით გამოძიება დაიწყო. რა მოხდა რეალურად გუშინ და რა კომენტარები კეთდება დღეს თემაზე ნინო ბერიძე და ირაკლი თელაურიძე მუშაობდნენ. შემთხვევას, რომელიც გუშინ ქალაქის კულტურისა და დასვენების პარკში მოხდა მეხუთე საჯარო სკოლის მერვე კლასელი მოსწავლე ემსხვერპლა. გავრცელებული ინფორმაციით მოსწავლე თანაკლასელებთან ერთად პარკში სასეირნოდ წავიდა. თუმცა მან ბანაობა გადაწყვიტა და წყლის ჩამკეტი ჯებირიდან ტბაში გადახტა. მეგობრებისა და პარკის დაცვის თანამშრომლების დახმარების მიუხედავად მისი გადარჩენა ვერ მოხერხდა. ბავშვის სასწრაფო სამედიცინო დახმარების ეკიპაჟმა ქალაქის ცენტრალურ საავადმყოფოში გადაიყვანა, თუმცა ექიმების განცხადებით ბავშვი უკვე გარდაცვლილი იყო. გამოძახებაზე ბრიგადა გავიდა დაახლოებით 2 წუთში. ადგილზე იყვნენ 16 საათზე და 54 წუთზე. ადგილზე მისვლისას პარამეტრები არაფერი არ დახვდა ექიმს, მაგრამ მიუხედავად ამისა, ტბიდან ამოყვანილი ბავშვი იყო, დაწყებული იქნა გულფილტვის რეანიმაცია. შემოიყვანა სასწრაფო დახმარებამ მოზარდი, როგორც აღინიშნა მაშველების მიერ წყლიდან ამოყვანილი პარკის მიმდებარე ტერიტორიიდან. ეს იყო ტერმინალური მდგომარეობა ფაქტურად უშედეგო რეანიმაციული ღონისძიებების მიუხედავად საბოლოოდ მაინც დაფიქსირდა გარდაცვალება. შემთხვევის შედეგად სამედიცინო დახმარება დასჭირდათ გარდაცვლილის მეგობრებს. ორი მოზარდი ბავშვთა საავადმყოფოში შოკურ მდგომარეობაში მიიყვანეს. შესაბამისი მკურნალობის ჩატარების შემდეგ კი მათი გაწერა გუშინ გვიან ღამითვე მოხდა. პაციენტები იყვნენ ორი ბიჭი, 13 წლის, შოკურ მდგომარეობაში, ფსიქომოციური ფონი იყო ძალიან დატვირთული. მოთავსდნენ სტამატყოფოში, რა თქმა უნდა, სტაციონარში, გადაუდებელ განყოფილებაში დაიწყოთ ინფუზური თერაპია დამამშვიდებლების ფონზე. 14 წლის მოზარდი რუსთავის მეხუთე საჯარო სკოლაში სწავლობდა. სკოლის დირექტორის განცხადებით, შემთხვევა სასწავლო პროცესის დასრულების შემდეგ მოხდა. თუმცა მისთვის მაინც გაურკვეველია, რატომ აღმოჩნდნენ ბავშვები პარკში. არც მშობლები იყვნენ საქმის კურსში, არც რაღაცა აღმოჩნდნენ შემთხვევით აი პარკში და როგორც ჩანს გადაწყვიტეს რომ ებანავათ და აი ამას მოყვა ეს ტრაგედია. ახლა დეტალების შესახებ ცოტა გვიჭირს, იმიტომ რომ ეს დანარჩენი ბავშვებიც შოკურ მდგომარეობაში არიან და ჯერჯერობით ესე ვერ ხსნიან რა დეტალებს, მაგრამ აი ესეთი სიტუაცია იყო, რომ საბანაოდ იყვნენ თუ რაღაც პარკში ჩავიდნენ და ამ თემასთან დაკავშირებით და მოკლედ დაიხრჩო ეს ბავშვი. განსაკუთრებული ზომების მიღებაზე მუშაობენ IP უზრუნველყოფაში სამსახურის ხელმძღვანელის განმარტებით. მიუხედავად იმისა, რომ პარკს 24 დაცვის თანამშრომელი ემსახურება და ბავშვის წყალში ჩასვლისთანავე მის ამოსაყვანად შესაბამისი ღონისძიებები გატარდა, მისი სიცოცხლის შენარჩუნება მაინც ვერ მოხერხდა. მოსახლეობას მაინც მინდა ვთქვა, რომ ადგილები, სადაც დაუშვებელია ბანაობა, ამის შესაბამისი ბანერები იქ არსებობს და გაკრულია. იმ ადგილებზე მაქსიმალურად მოერიდონ. ტბის პერიმეტრი საკმაოდ დიდია. 2 კილომეტრს აღემატება სიგრძით, იქ გამორიცხულია მთლიანი პერიმეტრის გაკონტროლება. არსებობს ბანერები, დღეს არსებობს, რომ ბანაობა აკრძალულია ყველგან, მერე არსებობს გარკვეულ ადგილებში, სადაც ბანაობა იქნება დასაშვები, მხოლოდ იქ შეიძლება ჩასვლა. დღესაც მანამდე ივნისის თვემდეც მე მოსახლეობას ვთხოვ, თუ შეამჩნევენ რომ ვინმე ჩადის წყალში, შეატყობინენ აუცილებლად დაცვის თანამშრომლები. გავრცელებული ინფორმაციით გვიან ღამით ბავშვს ექსპერტიზა ჩაუტარდა. მომხდართან დაკავშირებით გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 115 მუხლით მიმდინარეობს, რაც თვითმკვლელობამდე მიყვანას გულისხმობს.